ქვეყანაში არსებულ რთულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე ვაქცინაციის მზარდ დინამიკასა და პირბადის ტარების მაჩვენებლის 37%-ამდე შემცირებაზე ისაუბრა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის ხელმძღვანელმა. Ბოლო ერთი კვირის განმავლობაში აცრილია 12000-ზე მეტი 60 წელს ზემო ასაკის მქონე პიროვნება. გარკვეულად ამ წამახალისებელმა ღონისძიებებმა ცოტა უკვე იმოქმედა და ეს დინამიკა გაჩნდა, მაგრამ ერთი კვირა ამისთვის მცირეა. Უნდა დავაკვირდეთ და ვნახოთ, მე მაინც იმედი მაქვს, რომ გაიზრდება მეტად ხანდაზმულ ასაკთა აცრის მაჩვენებელი. Da, რაც შეიძლება მეტი საუბარი ამაზე. 37%-ზეა ჩამოსული პირბადის დარების მაჩვენებელი, რაც ძალიან ცუდია, ძალიან ცუდია, ისევ და ისევ. Სამწუხაროდ აღსრულება პირბადის დარების მაჩვენებლის და ისევ დიდი შეკრებების ვერ ხდება, რომელიც ბუსტერია, რომ ჩვენ ასეთ მაღალ ნიშნულზე ვართ ეპიდვითარების. Pirbadis tarebis machonebris 37%-ამდე შემცირების ფონზე ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 4732 ახალი შემთხვევიდან იმერეთში 800-ზე მეტი დაფიქსირდა. Ოჯახის ექიმი ქეთევან ჯუღელი მოქალაქეებს პირბადის ტარების აუცილებლობას კიდევ ერთხელ ახსენებს. Დღეის მონაცემით იმერეთში ისევ მაღალი არის ინფიცირების ახალი შემთხვევების გამოვლენის მაჩვენებელი, ეს გახლავთ 876 შემთხვევა, რაც მოგეხსენებათ, ისევ იმას მოწმობს, რომ ინფექცია კვლავ მძინარებს ჩვენს რეგიონში და აქედან გამომდინარე აქვს ამას თავისი მიზეზები, რა თქმა უნდა, ხო? Ერთ-ერთი ეს გახლავთ, რომ სწორედ რაც გუშინაც გაჟღერდა, რომ პირბადის ტარების მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია, 37%-ამდე არის, რაც განგაშუა ნამდვილად. Ჩვენ კვლავ ტრიალებთ ამ 800-დან 1000 შემთხვევამდე დღის განმავლობაში და მე მინდა ძალიან ვთხოვო ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს მოსახლეობას, რომ როგორღაც აი მობილიზება მეტი გავაკეთოთ, პასუხისმგებლობა ვიგრძნოთ საკუთარი თავისა და ჩვენი მოქალაქეების მიმართ. Მოქალაქეების უმეტესობა თანხმდება, რომ პირბადის ტარება აუცილებელია როგორც დახურულ, ასევე ღია სივრცეში. Ძალიან სავალალო მდგომარეობა ვირუსთან დაკავშირებით ჩვენთან. Პირბადის ტარება რომ მნიშვნელოვანია ამ პანდემიასთან ბრძოლაში, ხო, ამაზე მთელი მსოფლიო თანხმდება საერთოდ და ეს აუცილებელია, რომ ეს ვირუსი დავამარცხოთ ნამდვილად. Ძალიან ცუდი მდგომარეობა, მე მაგალითად მეკეთია შიგა სივრცეშიც და გარეთაც. ყველას მოუწოდებ, რომ თუ უნდათ, რომ თავი დააღწიონ მართლაც ამ საშინელ ვირუსს, პირბადე ატარონ. Მე მგონი აუცილებლობას არ მოადგენს, იმასთან დაკავშირებით, რომ პანდემია ძალიან ეს ამოძლიერებულია და პირადად მე დედის ამონებს ვიკეთებ. აუცილებელია. Ვატაროთ ჩვენც რა ვქნათ, აბა რა გავაკეთოთ სხვა. Ნამდვილად საჭიროა, რა ვიცი, დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე საჭიროა ამდენ ინფიცირებულია და კი, კი, აუცილებელია და ვატარებთ, კი. აუცილებელია თქვენი? აუცილებელია. ბაღში ჰაერის მოსუნთქვა გვინდოდა. ისრაელიდან ვარ ჩამოსული აშდოდიდან. და ვსე ინობა კანე ქუთაისში. და ვინახე მე აქანე ხალხი არაკე ნირბადები სახეზე. Da, ქთხოვთ ვისაც შეუძლია გაეკეთოს საუცილებლოდ. Da, ისრაელში თუ უკეთია? Ყველას უკეთია, არ შეიძლება ვისაც გაიკეთებს, ჯარიმას მიიღებს. Მილიცია არის გარეთ. Როგორც ეპიდემიოლოგები და მედიკოსები ვარაუდობენ, ქვეყანაში არსებულ რთულ ეპიდვითარებას იმუნიზაცია და პირბადის ტარების მაჩვენებლის ზრდა შეამსუბუქებს.